ქუთაისელი მოდღეს ქუთაის ქალაქობა იზეიმეს. ქალაქის ცენტრში ტრანსპორტის მოძრაობა გადაიკეტა და სახალხო სეირნობა მოეწყო. მთელი დღის განმავლობაში უამრავი ღონისძიებაც გაიმართა ქუთაისელებს დღესასწაული სპეციალურად ამ დღისთვის სხვა ქალაქებიდან ჩასულმა ადამიანებმაც მიულოცეს. ორმაისობა ასე უწოდებენ ქუთაისის მოქალაქეები იმ დღესასწაულს, რომელიც აღნიშნის ტრადიციად ქუთაისის მერიის ინიციატივით 2008 წელს აღდგა. 90-იანი წლების დასაწყისში ამ დღესასწაულს გვირილობა ერქვა. გიმნაზიელი გოგონები გვირილებს ყიდნენ და შემოწირულობით ტუბერკულიოზით დაავადებულებს ეხმარებოდნენ. მათ საპატივცემულოდ ქუთაისის მესამე გიმნაზიის ეზოში დღეს გიმნაზიელის ძეგლი გაიხსნა. განწყობა არის, რა თქმა უნდა, სადღესასწაულო. და პირველ რიგში აი განწყობის შექმნის საფუძველი არ ჩემ თანაქალაქელების განწყობა, რა ძალიან ნათლად ჩანს აი სავსე ქუჩებში. ქალაქს უხარია, საზოგადოებას უხარია. ქუთაისი იმარჯვებს, ართოვდება, შენდება. ქუთაისის ცენტრალურ მოედანზე ხალხმა თავმოყრა დილიდან დაიწყო. გაიხსნა შადრევანი, ქუთაისის მახლობლად აღმოჩენილი მინიატურული ქანდაკებების ოქროში ამოვლებული ასლებით. დღეს გაიხსნა ასევე თეატრის შენობაც, რომლის რეაბილიტაციის დროს ჩუქურთმებიანი დარბაზი აღდგა. არაჩვეულებრივი დღე არის მართლაც, არა მარტო ქუთაისობა, არამედ დღეს 7 ქართველი ვაჟკაცი ეკურთხა ჩოხოსნად, რომელიც წარუძღვება იმ საქმეს, რასაც ჩოხოსანთა არმია და პატრიარქის კურთხევა იზრდება. მთელი დღის განმავლობაში ტარდებოდა სპორტული შეჯიბრებები, თეატრალური წარმოდგენები და გამოფენები, თუმცა სახალხო დღესასწაულზე გახსნილ დავით კაკაბაძის ნამუშევრების გამოფენაზე ხალხის ნაწილი არ შეუშვეს. მოსაწვევს განსე არ გვიშველოდა. წარმოდგენა არ მაქვს რა, რატო? მეცინება. იცოდით რომ მოსაწვევს განსე? არა, გვეგონა რომ თავისუფალი უნდა ყოფილიყო შესვლა. თავარი უშიშრებამ არ გავრჩეკა თავიდან ბოლომდე ვინ ვარ და ვარ და რა საქმოდენდა. ჩვენ რო ხელოვნების მუშაკებს და თავად მხატვარლია უგლებას, იმსაშუალება არ ექნება რომ დავით კაკაბაძის ნამუშევრები ნახოთ და თვითაყვანისელებს სამძურჭეში მარტი ხელოვნების. არო შენი ჭირიმე. ქუთაისი ძველად სატახტო ქალაქი იყო, მოგვიანებით იმერეთის დედაქალაქი, მე-19 საუკუნეში კი რუსეთის იმპერიის საგუბერნიო ქალაქი.